Проекти საქართველოს წყლის სანიტარიისა და ჰიგიენის ფარგლებში დღეს ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა. Მემორანდუმს ხელი აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს, აჭარის განათლების სამინისტროსა და USAID-ს შორის მოეწერა. Აღნიშნული პროექტი ემსახურება სკოლის მოსწავლეების, მასწავლებლების, მშობლების მომზადებასა და გადამზადებას, ასევე ამბულატორიული დაწესებულებების მოწესრიგებას და ექთნების გადამზადებას ქცევითი სტანდარტების წასახალისებლად. Პროგრამაში ჩართული აჭარის 20 სოფლის საჯარო სკოლა და 10 პირველადი ჯანდაცვის ცენტრი, რომელთა რეაბილიტაციისათვის გამოყოფილია $1,000,000. ეგ არის პროგრამა, რომელიც ბუნებრივია ითვალისწინებს სკოლების როგორც მშენებლობას, ასევე რეაბილიტაციას. ახლაპარაკი წყლის მოწოდებაზე, ახლაპარაკი არის საპირფერე შეებზე, რომელიც უნდა შეკრულია. ეხლა ვერ დავასახლებ კონკრეტულად, მაგრამ ზოგ შემთხვევაში უფრო მეტი ყურადღება ექცევა, ზოგ შემთხვევაში ნაკლები. ის სათი დაწესებულება, რომელიც ჩვენ შევარჩიეთ პირველი ჯანდაცვის ცენტრი, მართლა საჭიროებენ დახმარებას, მისაყვანია წყალი, მოსასხები სანიტარული კვანძები, ჰიგიენური ოთახები. ამიტომ ამ მიმართულებით მუშაობა ჩვენთვის მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, რომ ეს გაკეთება და მოსასირგება, ეს უნდა იყოს სანიმუშო ობიექტები, რომ ჩვენ მაგალითი მივცეთ ადამიანებს, მოსახლეობას, ბავშვებს, სამეცნიერო პერსონალს, თუ როგორ უნდა იყოს ეს ყველა. მოხარულები ვართ, რომ დღეს ჩვენ აჭარის თავრობასთან ერთად ვახორციელებთ პროგრამას, რომელიც ემსახურება ჰიგიენური ნორმების გაუმჯობესებას სკოლებსა და ამბულატორიულ დაწესებულებებში. ჩვენს მთავარ მიზანს პროგრამის შენარჩუნება, გაგრძელება და მეტი შედეგის მოტანა წარმოადგენს.